ეს ადგილი მე ვიტყოდი არის საუკეთესო ადგილი, სადაც შეიძლება ბედობას შევხვდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა უნდა დავიბედოთ ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის ბრძოლა და ჩვენ ამას ვაკეთებთ. ჩვენ ვიბედებთ თავისუფალ დემოკრატიულ ევროპულ ქვეყანას, ევროპულ საქართველოს და ამისთვის ბრძოლა ნამდვილად ღირს. ეს ბრძოლა კიდევ დიდხანს გაგრძელდება, ამ ადამიანებს ეს ძალიან კარგად ესმით. და აქ ჩვენ ვხედავთ ორ მხარეს. ერთი, როდესაც ადამიანები, რომლებიც თანამდებობის ფულის გულისთვის სოროებში არიან შემალული და მეორე მხრივ ძლიერი თავისუფალი მენტალიტეტის მქონე ადამიანებს, რომლებიც ასეთ საოჯახო დღესაც კი ქუჩაში გარეთ ხვდებიან და იბრძვიან ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. ამიტომ მენტალიტეტში არის ძალიან დიდი განსხვავება და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ეს მენტალიტეტი განასხვავებს ამ ადამიანებს იმ ადამიანებისგან, რომლებიც ქვეყანას დემოკრატიულ და ნათელ მომავალს ართმევენ. ჩვენ მე ბოლო დღეების განმავლობაში არაერთხელ მოვისმინე, რომ ქართულმა ოცნებამ მიუხედავად აი ყველაფრისა, მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობისა, გააკეთა ის, რაც მას სურდა და შედეგი რა თითქოს ხო ამ აქციებით, მაგრამ მე ვიტყოდი იმას, რომ ჩვენი მენტალიტეტი არის ისევე ძლიერი, როგორც იყო პირველ დღეს. ადამიანები, როდესაც საჭირო არის ქუჩაში გამოდიან, 31-ში და პირველში გამთენიისას ჩვენ ნახეთ უამრავი ადამიანი აი აქ შეკრებილი და ეს იყო ნამდვილად სამაყობო მოვლენა ჩვენი ქვეყნისთვის. ადამიანებში საპროტესტო მუხტი არ განელებულა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მეორე მხარეს ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ქართულმა ოცნებამ გააკეთა, რაც ალბათ უნდოდა, მაგრამ რის ფასად გააკეთა ეს ყველაფერი. სამწუხაროდ მათთვის და ქვეყნისთვის ალბათ საბედნიეროდ ისინი გადავიდნენ რეჟიმში და მდგომარეობაში, როდესაც ისინი უკვე ვეღარ გაიუმჯობესებენ თავის მდგომარეობას და სანქცირების მექანიზმიდან, როდესაც დასანქცირებულები არიან, აქედან უბრალოდ ვეღარ გამოლენ. მათთვის მდგომარეობა შეიძლება მხოლოდ გაუარესდეს, მაგრამ უკეთესობისკენ ვერც ერთ შემთხვევაში ვერ წავა.